ჩვენ ახლა რუსთაველის გამზირზე ვართ, სადაც გრძელდება საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება. როგორც ისეთ ღონისძიების ოფიციალური ნაწილი დილის 10:00-დან დაიწყო, ტრადიციულად ფიციდადეს ახალწვეულებმა და საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და ირაკლი ყობახიძემ მოსახლეობას და იქ შეკრებილ საზოგადოებას მიმართა. ახლა კი მიმდინარეობს ღონისძიების არაოფიციალური ნაწილი, აქ მოწყობილია სხვადასხვა სივრცეები, როგორც კულტურული, ასევე სპორტული აქტივობებისთვის. ასევე არის სტენდები, სადაც აქ მოსულ ადამიანებს შეუძლიათ შეიძინონ სუვენირები, რომლებიც დამზადებულია ქართულ კულტურულ მოტივებზე, დააგემოვნონ ქართული კერძები და ასევე დააგემოვნონ ქართული ღვინო. აქ საკმაოდ ბევრი ადამიანია, მიუხედავად წვიმიანი ამინდისა. ისინი ჩვენთან საუბრისას აცხადებდნენ, რომ დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე საქართველოსთვის და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის აღინიშნოს ისე, როგორც საჭირო და შესაფერისია. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ დღეს რუსთაველის გამზირზე მოსული ხალხის კომენტარები. ეს დღე ჩვენია და ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, განსაკუთრებით მსგავს პირობებში, როცა უამრავი საფრთხეა ჩვენ ქვეყნის წინაშე. ეს არის ჩვენი ერთიანობის დღე, დღე რომელიც გვევამაყება და გვაერთიანებს. ბოლო 100 წლების განმავლობაში, აი ეს 100 წლებზე ცოტა მეტი, 106 წლის წინ, ანუ ესეთი მოვლენა იყო და ესე დღე იყო, აი თქვია საქართველოს ისტორია შეცვალა რადიკალურად და აი საქართველო 1918 წელს თავიდან მოეპოვა დამოუკიდებლობა, მართალია ცოტა ხნით, მაგრამ ეს ხო აი რაი სიტყვებით აღუწერელი დღე და ამიტომაც ამ დღეს მთლიანი საქართველო და არა მარტო საქართველოსში ყოფი ხალხი ემიგრანტების აღნიშნავენ მთელი გული და სულით და ამიტომ ეს არის ქართველთათვის უმნიშვნელოვანესი დღე, შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანის და ამიტომ მდგავარ დღეს აქ და ეს არის ჩემი მოსვლის მიზეზი. ბავშვ ძალიან აინტერესებდა რაზე. ეს ჩვენი ეროვნული დღესასწაულია და ამიტომ ყველა საინტერესებს. ის არასოდეს დასწრებია ამზე იმს. და ძალიან აინტერესებს რა ხდება. ჩვენ პარაც უყურეთ სახში, სამხედრო პარაც გავეცანით. ეხლა კი გამოვედით იმისათვის, რომ გავიაროთ, დავინახოთ რა ხდება და ვიზე იმოს ქართველ ხალხთან ერთად. ბოლოსა საქართველოს 26 მაისს და საქართველოსთვის ყველაზე კარგი და მშვენიერი დღე არის დღეს. ბოლოსა საქართველოს. და მეც ბოლოსა საქართველოს და ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს. აქ არის ძალიან ბევრი გასართობები და მე მოვედი ჩემს ოჯახთან ერთად. ბოლოსა საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დღეს ამ საოცარ დღეს ერთად მოვედით მე და ჩემი ნაცვლი, რომ აღნიშნოთ დღევანდელი დღე და ყოველას მიულოცოთ სრულიად საქართველოს და მოკლედ ფიქრობ, რომ ძალიან ამაღლებული დღეა და მთელად სრულიად საქართველოს ულოცავ ამ დღეს. ერთად გვეცხოვროს ყოველას ერთიან გამწყნებულ და ევროპული ღირებულებებით ავსა ქვეყანაში. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოველა საქართველოს მოქალაქისთვის. ამ დღეს საქართველოს დამოუკიდებლობა მოიპოვა და ყოველა ადამიანის, ყოველა საქართველოს მოქალაქის გულში ეს არის სიხარულის, ბედნიერების, თავისუფლების დღე. ეს აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ ყველა საშუალებით და ყოველთვის უნდა ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის. ჩემს შვილებს ყოველთვის ვასწავლი, რომ სამშობლო უპირველეს ყოვლისა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ყველა ადამიანისთვის. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ჩვენი სამშობლოსთვის. ეს დღე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჩვენი ქვეყნისთვის, ამათი მომავლისთვის. ვისურვებ იყოს მშვიდობა, ერთობა და დავიცვათ ჩვენი ქვეყანა ერთობით, სიყვარულით და ვისურვებ, რომ ყოველი პატარისთვის იყოს ეს დღე საქართველოს სიყვარულით გაჟღენთილი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება რუსთაველის გამზირზე გრძელდება 5:00-დან 8:00-ზე, ზუსტად იმ დროს, როდესაც 1918 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი გამოცხადდა და გაისმება საქართველოს ჰიმნი, ხოლო დღის ბოლოს 8:00-ზე დაიწყება გალა კონცერტი, რომლის მთავარი თემაც არის ქართული ფოლკლორი და რომელში მონაწილეობასაც საქართველოს ყველა კუთხიდან ფოლკლორული ანსამბლები მიიღებენ. რუსთაველის გამზირზე 26 მაისის აღნიშვნა ყალდება და ჩვენ ვრჩებით აქ.